მთავრობა მწამლების კონტროლის ერთწლიანი გეგმა დაამტკიცა სიახლეს ფერო სპეციალისტები მიესალმებიან და აცხადებენ რომ ახალი კანონი ფარმაცევტული ბაზრის განვითარებას შეუწყობს ხელს. რას ფიქრობს მოსახლეობა და როგორ აისახება ახალი რეგულაციები ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობაზე? ქრისტინა ასლამაზაშვილის სიუჟეტი. Თუკი აქამდე მედიკამენტების ხარისხის კონტროლი არჩევითად ადგილობრივ სამხარავლის სახელობის ლაბორატორიაში ხორციელდებოდა, რომელიც საერთაშორისო აკრედიტაციის მფლობელი არ არის, ახალი პროგრამის ამოქმედების შემდეგ მედიკამენტების ხარისხს საერთაშორისო ევროპულ ლაბორატორიებში გადაამოწმებენ. სიახლეს სფეროს სპეციალისტები მიესალმებიან და აღნიშნავენ, რომ ახალი კანონი მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვის კუთხით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და წინგადადგმული ნაბიჯია. რამდენად აისახება ეს ფარმაცევტულ ბაზართან დაკავშირებით, ამაზე ვერაფერს ვერ მოგახსენებთ. იქაც აზრები იქნება სასიკეთოდ ალბათ, მაგრამ ერთი არის, რომ რაც უფრო დაცულია მედიკამენტი, მისი ხარისხი მით უფრო ადვილია პაციენტების ხურნალობა და მით უფრო ხარისხიანია ეს ხურნალობა. შესაბამისად გამოსავალიც უკეთესია. მთავრობა მწამლების კონტროლის ერთწლიანი გეგმა უკვე დაამტკიცა. პროგრამის მიხედვით ხარისხის კონტროლი გრძელ ჯაჭვს მოიცავს და თუკი აქამდე მხოლოდ საწარმოდან გამოშვებული და ექსპორტით შემოტანილი მედიკამენტების ერთჯერადი კონტროლი ხორციელდებოდა, ამჯერად ეს იქნება მთელი ჯაჭვი, რომელიც იმ ნედლეული სერტიფიცირების შემოწმებას მოიცავს, რომელიც შედის საწარმოში და შემდგომ მედიკამენტებად გადაიქცევა. სიახლეს დადებითად აფასებს მოსახლეობაც. მათი თქმით, ხშირ შემთხვევაში ქართულ ფარმაცევტულ ბაზარზე არსებული მედიკამენტები ეფექტური არ არის და ხარისხის მკაცრი კონტროლი აუცილებელია. კონტროლი უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ ადამიანს სიაც უჭირს, რომ იყიდოს ეს მედიკამენტი და იყიდის და თუ მაგას ეფექტი არ ექნა და შედეგი არ გამოიღო, გამოდის, რომ ის გაჭირებული ადამიანი ორმაგად ზარალში არის, როგორც ჯანმრთელობის მხრივ, ასევე ფინანსურად. შვილიშვილს დაულევია მთელი ფლაკონი წამლები და რო ეგონათ, რომ ბავშვი ძალიან ცუდად გახდებოდა და რაღაცა არაფერი მხოლოდ დაიძინა რა, ანუ ძილის სამალი იყო შიგ ფაქტიურად, მეტი არაფერი წნევის სამალი, ეგონათ, რომ ბავშვ რაღაც დაემართა და კიდე ღვთისმადლით, რომ არაფერი არ იყო და გადარჩა შიგ, მაგრამ ვისაც ჭირდება, იმისთვის ხომ უნდა იყოს, არა, ის შეიცავდეს, რაც საჭიროა იმას. რა თქმა უნდა, ხარისხის კონტროლი საჭიროა. ახ შეიძლება ყველანაირი მედიკამენტები შემოვიდეს, ეს ჩვენ კი არა, ევროპას აწუხებს ეს პრობლემა. თუ რომელი საერთაშორისო კომპანია შემოწმებს მედიკამენტებს, ჯერჯერობით უცნობია. ხარისხის კონტროლის საერთაშორისო ლაბორატორიის გამოსავლენად კონკურსი უახლოეს მომავალში გამოცხადდება.